კლასელებმა ერთ-ერთ დაბადების დღეზე ძალიან მაგარი საჩუქარი გაჩუქეს. არ გამახსენებ. რა იყო ეს? ჩემი მეზობელი ერთი გოგო იყო. ხო და მითხრა რომ დაბადების დღეს არ იხდიო? და მე ვუთხარი არ ვიხდი მეთქი რა და ე კაიო რა ისეთი საჩუქარი მქონდაო შენთვისო მომზადებულიო რა და დავფიქრდი ეხლა მეთქი ეხლა. მე მგონი ღირს მე მგონი ღირს ხო თან ეხლა იმ გოგოსგან არ მოველოდებოდი ეგეთ რაღაცას და კაი და მე ვუთხარი მეორე დღეს შეხვდი მე ვუთხარი ვიხდი მეთქი დაბადების დღე და მე ერთი 10 ჩემი მეზობელი ბავშვები ვიღაცები და დიდი ასე ვთქვათ სუფრა გაიშალა და მე ვუთხარი აბა სად არის ეხლა საჩუქარი და აი ესო და ძალიან დიდ ესეთ ქაღალდში გახვეული რაღაცა ლამაზი ქაღალდი იყო მაშინ არ იშოვებოდა ქაღალდი რაღაც თავისი შეფუთული ლამაზად და გადმომცეს დიდი სამბით სუფრაზე და დავიწყე ეხლა ამ ქაღალდ მე ვუთხარი გავხსნათ ეხლა რა არის და ვხსნი და არ თავდება ეს ქაღალდი. გავხსენე და ბოლოში აღმოჩნდა წითელი ოყნა. გაბრაზდით? გაბრაზდი ძალიან, სხვათა შორის ძალიან გაბრაზდი, იმიტომ რომ არ მოველოდი ესეთ მუხანათობას. გაგიჩალი. ხო. თვითონ მოკვდე სიცილე, მე ვუთხარი რა გაწინა. თვითონ გაერთობ. არ სხვა არც არაფერი მოუტანიათ. ხო შეიძლება რაღაც აჰა ეს კაი გავიცინე და აჰა შენ რა. არა დაამთავრეს მაგითი რა.